საპროტესტო აქციის მონაწილეებმა, რომლებიც უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონპროექტს აპროტესტებენ, პარლამენტს წრე შემოარტყეს და ისევ მოიყარეს თავი რუსთაველის ცენტრალურ გამზეზე. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ პარლამენტის ყველა შესასვლელს იცავს პოლიცია, თუმცა განსაკუთრებული მობილიზება საპოლიციო ძალების არ შეიმჩნევა. და ახლა აქციის მონაწილეების დიდი ნაწილი იმყოფება რუსთაველის გამზირზე საკანონმდებლო ორგანოს წინ, სადაც ასევე იმყოფება ჩვენი კიდევ ერთი გადამღები ჯგუფი. ნანა გოგატაძეს ჩავხვდავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნანა, ხომ არ გაკეთებულა განცხადება ორგანიზატორების მხრიდან სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით? ჯერჯერობით სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით განცხადება არ გაკეთებულა. შესაბამისად ჩვენთვის უცნობია, თუ როგორი იქნება აქციის მონაწილეების ბრძოლის სტრატეგია. იქამდე გეტყვით, რომ დემონსტრანტებმა დაახლოებით 9:30 წინ გადმოინაცვლეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე საკანონმდებლო ორგანოსთან იმყოფებიან ახლა აქციის მონაწილეები. ვითარება შეიძლება ითქვას, რომ არის მშვიდი. კადრში ხედავთ, რომ პარლამენტის წინ მობილიზებული არიან სამართალდამცველები, მათ წინ კი იმყოფებიან უკვე დემონსტრანტები. როგორც გითხარით, ვითარება არის მშვიდი. აქ შეკრებილი ადამიანები უსმენენ მუსიკას, მოტანილი აქვს საქართველოსა და ევროკავშირის დროშები, მღერიან პარალელურად, პერიოდულად სკანდირებენ წინ ევროპისკენ. გითხარით უკვე, რომ დაახლოებით 9:30-ია, რაც აქციის მთავარი ლოკაცია არის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია. იქამდე იყო მსვლელობა და დაახლოებით 2 საათის წინ დემონსტრანტები იმყოფებოდნენ პირველი რესპუბლიკის მოედანზე. ის იყო მოწყობილი სპეციალური სცენა ქმის გამაძლიერებლები და დაახლოებით 1 საათის განმავლობაში იყო სიტყვის გამოსვლები. მთავარი სპიკერი იყო რაგი ამაღლობელი, სწორედ მან მოუწოდა აქციის მონაწილეებს, რომ მსვლელობით მარშით გადმოინაცვლოს საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე. ვიცით, რომ აქ შეკრებილი ადამიანები მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ მარშალმა გუნდმა უკან გაიწვიოს მათ მიერ დაინიცირებული კანონპროექტი. რაც შეეხება ხვალინდელ აქციას, განაცხადეს მათ, რომ ხვალ არ გაიმართება აქცია იმ შემთხვევაში, თუ მართველი გუნდი არ ჩანიშნავს პრენალურ სხდომას. იმ შემთხვევაში, თუ ჩაინიშნება სხდომა, რაკი ამაღლობელმა განაცხადა, რომ აქცია გაიმართება და იქნება წინააღმდეგობრივი. რაც შეეხება ვითარებას ადგილზე, გითხარით უკვე, რომ დაახლოებით 9:30-ია, რაც მთავარი ლოკაცია დღევანდელი აქციის არის, დედაქალაქის მთავარი გამზირი. დემონსტრანტები იმყოფებიან საკანონმდებლო ორგანოს წინ, როგორც ხედავთ, გამზირი არის გადაკეტილი. აქციის მონაწილეები არიან საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით, უსმენენ მუსიკას. ვითარება არის მშვიდი, ადგილზე ბუნებრივი არჩევიან სამართალ დამცველებს. ჯერჯერობით, როგორც უკვე გითხარით, არ გაკეთებულა განცხადებები. შესაბამისად უცნობია, თუ როგორი იქნება მათი გეგმა დღეისთვის. აპირებენ თუ არა ისინი სხვაგან გადასვლას ან მსვლელობით ისევ უკან დაბრუნებას. ვითარება ადგილზე არის მშვიდი, ბუნებრივია ჩვენ ჩებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად დაგიბრუნდებით. მადლობა, ეს ნანა გოგატაძე იყო. ნანა, ჩვენ დაგიბრუნდებით ოდნავ მოგვიანებით, როგორც მოვისმინეთ, აქციის ორგანიზატორების მხრიდან ჯერჯერობით არ გაკეთებულა განცხადება რუსთაველის გამზირზე სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით.